ყველა პანიკაშია ამ მემორანდუმის გამო და მესმის რატომაც. ძალიან ადვილია აკვე აჟიოტაჟსა და დრამას, მაგრამ როცა ფაქტებს გადაამოწმებ, ვფიქრობ ისტორია ცოტა განსხვავებულია იმისგან, რაც გითხეს. ეს არის მირქე ამირქეშანი JNS TV. დავიწყოთ საფუძვლებით. ერთი წლის წინ ღამის სიჩუმეში ირანის სამხედროებისა და რევოლუციური გვარდიის ყველა მეთაური ერთდროულად იმავე 10 წამიან მონაკვეთში ისრაელმა და ASS-ს მოკლეს. შტაბის უფროსი, ქუცის ძალების მეთაური, მისი მოადგილე, საჰაერო თავდაცვის მეთაური, ბალისტიკური რაკეტების პროგრამის ხელმძღვანელი, დაზვერვის უფროსი, თავდაცვის მინისტრი, მისი მთავარი მრჩეველი და მთელი გუნდი უფროსი მეცნიერებისა, რომლებიც აქტიურად მუშაობდნენ ირანის ბირთვული იარაღის პროგრამაზე. მრავალ ქალაქში გაფანტულები სხვადასხვა ობიექტებში, ზოგი ბინებში ეძინა, ზოგი კი მიწისქვეშა ბუნკერებში იყო დამალული. ყველა მათგანი მოულოდნელად და გაფრთხილების გარეშე გაანეიტრალეს, გაქცევის შანსის გარეშე. თუ თავდასხმებს შორის თუნდაც რამდენიმე წუთიანი დაგვიანება ყოფილიყო, მათ გაქცევის შანსი ექნებოდათ. ასეთი ოპერაციის წარმოუდგენელი დახვეწილობა თითქმის აღქმის მიღმაა. ისევე როგორც ის ადამიანები, ვინც ამ ყველაფრის უკან დგანან, რომლებიც თავიდანვე რეალობის ფარგლებს გასცდნენ და ჩარჩოებს მიღმა აზროვნებდნენ. ბოლო რამდენიმე თვეში ჩვენ შევესწარით ძალის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ სამხედრო დემონსტრაციას, რაც ადრე თითქმის წარმოუდგენელი იყო და არის მიზეზი, რატომაც ამას გიყვებით. ხედავთ, ოპტიმისტები ორ სახეობად იყოფიან. პირველი ტიპი არის სულელი ოპტიმისტი. ოპტიმისტი მისი, რომელიც უარყოფს რეალობას. ისინი ფიქრობენ, რომ ყველაფერი ყოველთვის იდეალურად გამოვა და ეს არის ილუზიებში მცხოვრები ოპტიმიზმი. ესეთი ოპტიმიზმის გულშემატკივარი ნამდვილად არ ვარ. მაგრამ მეორე არის რეალისტი ოპტიმისტი, რომელიც აცნობიერებს, რომ ყველაფერი მარტივი არ იქნება, მაგრამ როდესაც ფაქტებს უყურებ, იცი, რომ გაქვს საჭირო უნარები და ძალა, რათა წინ არსებული სირთულეები დაძლიო. ასეთი ოპტიმისტი ყოფნა სინამდვილეში გაუნათლებლობას არ ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ რეალობას ნათლად ხედავ და სწორედ ამისთვის ვარ აქ ახლა. იმისთვის, რომ ეს მემორანდუმი სწორად გაიგოთ, უნდა გახსოვდეთ ამ შეთანხმების კონტექსტი. ისრაელმა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ისეთი რამ შეძლო, რაც სასწაულს არ ჩამოუვარდება. ამ მიღწევების ნაწილი განხორციელდა ისე, რომ ამერიკის ადმინისტრაციის სრული მხარდაჭერა არ ჰქონდათ, როგორც ამას ბევრი ფიქრობს. ტყვეების სახლში დააბრუნეს ყველა მათგანი, მათ შორის ისინიც, ვისაც ამბობდნენ, რომ დაბრუნება შეუძლებელი იქნებოდა. ისრაელს უთხრეს, რომ რაფაში არ შესულიყო, არ გაეკეთებინა ბევრი ის რამ, რაც მაინც გააკეთა და სწორედ ასე დააბრუნეს ტყვეების სახლში. წინა პირობა, რომ თავშეკავება და შეთანხმებები უკეთეს შედეგებს მოიტანს, ხშირად მცდარია და ეს ადამიანები, ვინც ამას ამბობდნენ, მართებულები აღმოჩნდნენ. ჰეზბოლასთან, რომელმაც 150,000 რაკეტა და მართვადი რაკეტა მოუყარა თავი და ისრაელის ქალაქებზეა მიმართული, რაც ისტორიაში ყველაზე დიდი არარეგულარული ტერორისტული არსენალია. მათი შესაძლებლობები მნიშვნელოვნად შემცირდა, მათი ხელმძღვანელობა აღარ არსებობს. ამ იარაღების 80%-ზე მეტი განადგურდა მანამდე, სანამ ისინი საერთოდ იქნებოდა გამოყენებული უსაფრთხოების ზონაში სამხრეთ ლიბანში, რაც ისრაელისთვის პირველი მნიშვნელოვანი ბუფერული ზონაა ამ საზღვარზე ბოლო თაობაში. ირანის რევოლუციური გვარდიის ინდუსტრიულ ბაზაზე მიყენებული გიჟური ეკონომიკური ზიანი $100 მილიარდ აღწევს. ეს არის ის, რასაც ისინი წლების განმავლობაში აშენებდნენ და ის გახექთილება, რომელიც რეჟიმსა და ირანის ხალხს შორის ამ განადგურების შედეგად გაჩნდა გაუგებარია. რეჟიმები, რომლებიც საკუთარ ხალხს ვერაფერს აძლევენ, საბოლოოდ აუცილებლად ეცემა და ისრაელმა მრავალი თვალსაზრისით სწორედ ამისთვის შექმნა პირობები. და შემდეგ არის ის, რასაც ბენიამინ ნეთანიაჰუ ყველა დროის უდიდეს მიღწევად მიიჩნევს. ეს იყო შიშის ბარიერის გარღვევა. რადგან წლების განმავლობაში არგუმენტი იყო ის, რომ შეიძლებოდა ფარული ოპერაციების ჩატარება ირანში, შეიძლებოდა დივერსიის მოწყობა, მაგრამ შეუძლებელი იყო ისრაელის ავიაციის გაგზავნა ირანის საჰაერო სივრცეში, ათასობით მილის დაშორებით და წარმატების მიღწევა. შედეგები გაუთვალისწინებელი იქნებოდა. ეს ნაბიჯები ძალიან სახიფათო იყო. ამ არგუმენტს ისეთი მიზიდულობა ჰქონდა, რომ მან 10 წლეულების განმავლობაში ისრაელის სტრატეგიულ აზროვნებაზე დიდი გავლენა მოახდინა და შემდეგ ისრაელმა ეს გააკეთა და მსოფლიო არ დაინგრა. და ირანმა ვერაფერი შეცვალა წარმატებით. და რაც გამოაშკარავდა იყო ის, რომ ეს ბარიერი ყოველთვის სარკე იყო, რომელიც ისრაელის საკუთარ ყოყმანს უკანვე უბრუნებდა. და როგორც კი ისრაელმა ეს ზღვარი გადალახა, ის გადალახული დარჩა და ისრაელის უსაფრთხოების დოქტრინა სამუდამოდ შეიცვალა. ისრაელი სავსეა საოცარი მიღწევებით, როგორც შეერთებული შტატების დახმარებით, ისე მის გარეშე და ეს არ იცვლება. რაც შეიცვალა არის ის, რომ ისრაელი აღარ შეეგუება მტრებს, რომლებიც ფიცავენ მათ განადგურებას, სერიოზული მცდელობის გარეშე, რომ ეს არ მოხდეს. ეს გაკვეთილი ისრაელმა უკვე ისწავლა და მათი მტრების დაუფასებლობა არ შეიძლება. თუნდაც ისრაელის მოკავშირეებს არ ჰქონდეთ ის გაგება, რაც ისრაელელებმა გამოიმუშავეს. თუმცა თუ მკითხავთ, ჩანს, რომ ბოლო დროს შეერთებული შტატებიც აცნობიერებს იმას, რაც ისრაელელებმა ბუნებრივად იცოდნენ, რომ რადიკალ ტერორისტებთან მოლაპარაკება შეუძლებელია. გონია ამის დასამტკიცებლად საკმარისია ნახოთ ვენსის სახე, როცა ირანის წარმომადგენლებმა იგი უგულებელყვეს ბოლო მოლაპარაკებების დროს და ამის შემდეგ სხვა მტკიცებულებაც აღარ არის საჭირო. და ამ აზრით მოდით ვისაუბროთ ამ შეთანხმებაზე, რომელიც ხელმოწერილი კონტრაქტი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ცდილობენ ასე წარმოაჩინონ.
ეს მემორანდუმი, ანუ ურთიერთგაგების მემორანდუმი, რომელიც გასულკვირას შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის გაფორმდა, საკმაოდ დიდ შეშფოთებას იწვევს, რაც გასაგებია, რადგან წარმოდგენილი შეთანხმება ნამდვილად საეჭვოა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მხოლოდ ცეცხლის შეწყვეტის გაგრძელებაა, მისი შინაარსი აც თუ ისე კარგია. მემორანდუმი არ ეხება ირანის ბალისტიკური რაკეტების პროგრამას, რომლის საფრთხეც ისრაელელებმა საკუთარ თავზე გამოცადეს, ისევე როგორც სპარსეთის ყურის ქვეყნების მოსახლეობამ. ის არ ეხება ირანის მხარდაჭერას თავისი პროქსების მიმართ რეგიონში, რომლებმაც პირდაპირ ტერორისტული ქაოსი გამოიწვიეს მთელ ახლო აღმოსავლეთში. ის ხსნის ჰორმუზის სრუტეს, მაგრამ ირანს არ აძლევს უფლებას დააწესოს სატრანზიტო გადასახადების 3 დღიანი მოლაპარაკების ვადის შემდეგ. ირანის ოფიციალური პირები უკვე აცხადებენ, რომ სრუტე ირანის მმართველობის ქვეშ დარჩება და თუ ვერ ხვდებით, რას ნიშნავს ეს ნიშნავს, რომ ნავთობის ფასი მუდმივად გაიზრდება ამ დამატებითი ხარჯების გარეშე, არა მხოლოდ მსოფლიო მოვლენებზე დამოკიდებულით. ის მოიცავს 300 მილიარდი დოლარის რეკონსტრუქციის ფონდს ირანისთვის, რაც თანხაა, რომელსაც ისინი აუცილებლად გამოიყენებენ ბირთვული იარაღისა და მათი პროქსების აღსადგენად. თუნდაც შეთანხმება ავალდებულებდეს მათ დაამტკიცონ, რომ ასე არ მოიქცევიან. და ის ხელმოწერილი იყო. მაშინ, როცა ირანის ბირთვული ინფრასტრუქტურა უკვე განადგურებულია, მისი სამხედრო ხელმძღვანელობა მოცილებულია და ეკონომიკა თავისუფალ ვარდნაშია. რაც ნიშნავს, რომ ამერიკა ირანთან მოლაპარაკებების ისტორიაში ყველაზე ძლიერ პოზიციაში შევიდა. და მივიღეთ შეთანხმება, რომელიც ბევრ სერიოზულ ადამიანს, მათ შორის ბევრ რესპუბლიკელს მიაჩნია, რომ ზედმეტად ბევრი დათმო. სხვათა შორის, მე მაქვს თეორია, თუ როგორ მოხდა ეს. როდესაც ტრამპი არჩევდა თავის ორ პოტენციურ მემკვიდრეს შორის, ვენსსა და რუბიოს შორის, მან ვენს მისცა შანსი, გაეკეთებინა ყველაფერი თავისი გზით, რაზეც რუბიო არ ეთანხმებოდა. და თუ ვენსი ვერ გაართმევდა თავს, რუბიოს შეეძლო, ხელში აეღო მართვა. რაღაც რითაც პირადად მეკმაყოფილი ვიქნებოდი არის ის, რომ ვფიქრობ, რუბიოს ალბათ ყველაზე კარგად ესმის ახლო აღმოსავლეთისა და მსოფლიოს საკითხები, ვიდრე ამერიკის სხვა პოტენციურ ან მომავალ პრეზიდენტს. მაგრამ თუნდაც რუბიო მოიგოს შემდეგი არჩევნები რეჟიმის წარმატებით დამხობის გამო, რადგან ვენსის შეთანხმება უბრალოდ იშლება. როგორც ჩანს, საბოლოოდ აშშ-ის ლიდერის პოზიციაზე მოვა ვიღაც, ვინც ახლო აღმოსავლეთის მნიშვნელობას ვერ გაიგებს. ისლამიზაციის გეგმები, რომლებმაც აშშ-შო და ევროპა მოიცვა და რომლის წინახაზეც ისრაელი დგას, და ეს არის მომავალი. რასაც ხალხი ახლა ამ მემორანდუმით განიცდის, არის იმ მომავლის გემო, თუ როგორი შეიძლება იყოს, როცა გეყოლება ვინმე, ვინც ახვება იმ აზრს, რომ ამერიკელთა მზარდი ჯგუფი ფიქრობს, რომ ჩარევა არ არის კარგი. კარგი ამბავი კი ის არის, რომ ამ ეტაპზე ირანელები თავადვე სურთ ჩაშალონ ეს შეთანხმება, რადგან როგორც უკვე იცით, ისინი თავად არასდროს იყვნენ დაინტერესებული ნული ნამდვილი შეთანხმებით. ეხლა თუ ჩემი თეორია სწორია, ამას მალე გავიგებთ. რუბიო ამ კვირაში მიდის ახლო აღმოსავლეთში და მან აშკარად მთლიანად ვენს მიანდო შეთანხმების საჯარო დაცვა და ადამიანებს, რომლებიც წლებია რუბიოს აკვირდებიან. მოგძალებით, რომ თქვათ, წარმოუდგენლად მიაჩნიათ, რომ ის თავის ხანგრძლივ საგარეო პოლიტიკურ პოზიციებს მიატოვებს და გახდება იმ შეთანხმების მთავარი დამცველი, რომელიც ირანს 300 მილიარდი დოლარის რეკონსტრუქციის ფონდს აძლევს იმ ვალდებულებების სანაცვლოდ, რომლებიც მათ არასოდეს შეასრულებენ. მე ვფიქრობ, აშკარაა, რომ ჩვენ ყველანი ვიმედოვნებთ, ეს შეთანხმება აშადგება არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ისრაელს მართებულს დაამტკიცებს, არამედ იმიტომაც, რომ ირანისთვის იმ ყველაფრის მიცემა, რასაც ვენსი ჰპირდება, მართლაც საშიშია. მაგრამ ის ფაქტი, რომ ეს საშიშია, არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ გაუნკვალდებით. და აირისი და მარისი დამახსოვრებაც მინდა, რომ მთელი ამ გაურკვევლობის განმავლობაში გქონდეთ. მე არ გთხოვთ იჯეროთ, რომ ყველაფერი კარგადად იქნება, მხოლოდ იმიტომ, რომ ყოველთვის ყველაფერი კარგადაა და ღმერთი ისრაელის მხარესაა. მე გთხოვთ შეხედოთ კონკრეტულ დოკუმენტირებულ გადამოწმებად მკიცებულებებს იმის შესახებ, რაც აშენდა, რაც დაამტკიცდა და რაც გადალახეს. და გაიგოთ, რომ იგივე ადამიანები, რომლებმაც ეს ყველაფერი გააკეთეს, ისევ აქ არიან. და ისინი კვლავ ფიქრობენ, კვლავ ლიდერობენ იმ პოზიციიდან, რომელიც ყველაზე რთულ და შესაძლო გარემოებებში დამსახურებული კომპეტენციით მოიპოვეს. და რომ წინ შეიძლება რთული გზა გველოდება, მაგრამ ჩვენ ფუნდამენტურად უფრო ძლიერები ვართ, უფრო უნარიანები, უფრო საშიში მოწინააღმდეგეები ყველასთვის, ვინც გვემუქრება ვიდრე ოდესმე ჩვენს ისტორიაში. და ეს ნამდვილად ერთადერთი დასკვნაა, რომელსაც მტკიცებულებები რეალურად ამყარებს ურთიერთგაგების მემორანდუმის შემთხვევაში. მე ვარ იერკე და მომავალ ჯერზე ისევ გნახავთ.